პროფესიონალები კომერსანტზე რამაზ გერლიანთან ერთად. მოგესალმებით, რადიო კომერსანტია გადაცემა პროფესიონალები, მე გახლავართ რამაზ გერლიანი, ამ გადაცემის წამყვანი. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა იქნება ლარის დევალვაცია, მისი გავლენა ეკონომიკაზე და სტაბილიზაციის გზები. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ბატონი ამირან კაპანაძე, ეკონომიკურ-პოლიტიკის ექსპერტთა ცენტრის წარმომადგენელი, ასევე სატელეფონო ჩართვა გვექნება ბატონ ირაკლი ტოღონაძესთან, TSEO-ს ანალიზისა და პროგნოზირების ცენტრის დამფუძნებელთან და აღმასრულებელ დირექტორთან. მოგესალმებით ბატონ ამირან კიდევ ერთხელ. მოგესალმებით ბატონო რამაზ. მივესალმები რადიო მსმენელს, ასე ვთქვათ და სასიამოვნო იქნება თუ დღეს ცოტა უფრო პოზიტიური საუბარი გვექნება ამ თემასთან დაკავშირებით. ძალიან საინტერესო თემა გვაქვს, უფრო სწორად ალბათ უფრო აქტუალური, ვიდრე უკვე საინტერესო ნამდვილად არ არის, უკვე ამდენი ხნის განმავლობაში ვერ მოხერხდა ლარის სტაბილიზაცია, შესაბამისად და გარკვეულ ნიშნულზე წონასწორული წერტილის მოძებნა. თუმცა მიუხედავად ამისა აქტუალურია, იქიდან გამომდინარე, რომ ყოფით ესე ვთქვათ პირდაპირ პრობლემებს უკავშირდება თითოეული ადამიანის, თითოეული ოჯახის ესე გარკვეულ წირად ირიბად თუ პირდაპირ კავშირშია. კავშირშია შესაძლოა გამოიწვიოს არის ვარაუდები იმაზე, რომ ფასების ზრდის და ინფლაციის რაღაც მყმარო არ მოყვეს. მთავრობის მხრიდან მუდმივად ბოლო პერიოდში არის საუბარი იმაზე, რომ სტაბილიზაციის რაღაც გეგმა მუშავდება, თუმცა დღემდე ეს გეგმა ქმედების ესე ვთქვათ სტადიაში ვერ გადავიდა. ეროვნული ბანკის მიუხედავად მრავალი გამოსვლისა ვერ მოხერხდა ლარის შესაბამისი ესე ვთქვათ სტაბილიზაციისთვის გარდამტეხი მომენტის შეტანა. გამოდის რომ არასაკმარისია ის ბერკეტები, რასაც ეროვნული ბანკი იყენებს. მოკლედ ძალიან ესეთი ვრცელი თემაა და მათ შორის ალბათ ბოლოსკენ მოგვინდება იმაზე საუბარით, გამოსავალი რაშია ჩვენ როგორც დაუშვათ ეკონომისტები, როგორც ექსპერტი დაუშვათ რას ურჩევდით თუნდაც საზოგადოებას, თუნდაც ხელისუფლებას, პირველ რიგში რასაკვირველია ხელისუფლებას და მე საზოგადოებას, რომ მომავალში ეს რისკები არ არსებობდეს, ასე რომ თქვენი ესე ვთქვათ კომენტარი პირველ რიგში ალბათ ლარის გაუფასურებასთან დაკავშირებით, ვიცით რომ ბოლო პერიოდში გასული კვირის ბოლოს ლარი დაფიქსირდა დაახლოებით 2.23 ესე ვთქვათ ნიშნულზე, დღეს არის 2.22 და რაღაც ესე ვთქვათ მეათედები. როგორ ფიქრობთ, რით შეიძლება აუხსნათ, რატო ვერ მოხერხდა და ასე შემდგომ? ამ ბოლო პერიოდს თუ მიუყვებით, ასე ვთქვათ, ყოველ კვირა შეგვიძლია ვნახოთ, ზოგ კვირაში მატების ტენდენცია გვაქვს, ზოგ კვირაში კლების ტენდენცია გვაქვს და მაინც და მაინც სტაბილური ესე ვთქვათ ნიშნული ლარმა ისეთი ვერ დაიჭირა, რომელიც იტყოდით, რომ ვთქვათ 30-ზე გაჩერდა, ან 32-ზე გაჩერდა და არც ზევით წავიდა, არც ქვევით წავიდა. არა, მუდმივად ითამაშებს გარკვეული მაშინ. ცოცავი ასე ვთქვათ მიდის ცვლილება კურსის. მიუხედავად იმისა, რომ კი ბუნებრივია ჩვეულებრივად ვალუტის კურსი უნდა იცვლებოდეს, არ უნდა იყოს ერთ ადგილას გაყინული ეს ვალუტა არ არის ასე ვთქვათ. ცალსახად ვიღაცამ ბრძანება გამოსცა და თქვა რომ ეს ამდენი უნდა იყოს და ამდენი იქნება, ეს ჩვეულებრივად საბაზო მოთხოვნა მიწოდებაზეა დამოკიდებული შესაბამისად დინამიური მაჩვენებელია, მაგრამ გარკვეული ასე ვთქვათ სტაბილურ ჭრილში მაინც აუცილებელია რომ ჩაჯდეს. რა შეგვიძლია ვთქვათ, ყველა ამ მიმდინარე პროცესმა წაახალისა გარკვეული სექტორები, გარკვეული სექტორებს ასე ვთქვათ შეზღუდა თავის ქმედების არეალში, მაგალითად შეგვიძლია ვთქვათ, რომ რამდენადაც მოსალოდნელი იყო ამ ვალუტის ცვლილებასთან დაკავშირებით საექსპორტო პოტენციალი უფრო იქით მიემართა, სადაც ასე ვთქვათ უფრო სტაბილური ფონი დაინახა ასე ვთქვათ ბიზნესმა და გაზრდილია 21%-ით ევროკავშირის მიმართულებით საექსპორტო მაჩვენებელი, რაც ასე ვთქვათ პოზიტიურია და რაც იმას ნიშნავს, რომ ეს მოიზიდავს ასე ვთქვათ ქვეყანაში უცხოურ ვალუტას უფრო სტაბილურს ვიდრე ვთქვათ ესეთის ქვეყნებს შეეხება ეს, თუმცა სამწუხაროა, რომ საკმაოდ დრამატული ცვლილებაა ესეთის მიმართულებით და 55%-ით შემცირება ეს არის ასე ვთქვათ ის კვეთრი ნაბიჯი, რომელიც უცებ ვერ მოახერხებს ბიზნესის თავის ძალების მობილიზებას ასე ვთქვათ და ყველა ძალების იქით მიმართვა, სადაც უფრო მეტ რენტაბელობას ნახავს. ხოლო რაც შეეხება დანარჩენ პროცესებს ბიზნესში როგორც ვითარდება, ყველაზე ასე ვთქვათ მომგებიანად ითვლება საბანკო სფერო, რომელიც გაიზარდა მხოლოდ ერთი თვის განმავლობაში 2.4%-ით და აქედან წარმოიდგინეთ, რომ სავალუტო ოპერაციებით მიღებული შემოსავლები შეადგენს 1.6%. ანალიტიკური ინფორმაციით აშკარად ჩანს, რომ საკმაოდ მომგებიანი არის ეს სექტორი, მაგრამ ამავდროულად მომგებიანობასთან ერთად ხედავთ, რომ საფინანსო სექტორი აბსოლუტურად არაკონკურენტულ გარემოში მოქმედებს. ამაზეც გვექნება საუბარი და თქვენ როგორ ფიქრობთ, ვინაიდან ახსენეთ საბანკო სექტორი?
საბანკო სექტორის ბრალია ლარის კურსი თუ უფრო ეკონომიკური პოლიტიკის ბრალია და მე როგორ საბანკო სექტორმა და საბანკო ესე ვთქვათ კონიუნქტურამაც ხელი შეუწყო ამ მიმართულებას. ჩემი აზრით ეს არის თავდაპირველად ეკონომიკური პოლიტიკის ბრალი, რომელზეც შემდეგ უკვე დაიწყო საბანკო სექტორმა რეაგირება, იქიდან გამომდინარე, რომ გარკვეულ ეტაპზე ვერ დაიჭირა ქართულმა ეკონომიკამ ვალუტის კურსი, მოხდა ასე ვთქვათ ჭარბი რაოდენობით ლარი ბაზარზე, შესაბამისად ამას მოყვა თან ეს არ შეიძლება ითქვას, რომ ცალსახად ჭარბი რაოდენობით ფული მოხდა ბაზარზე. ეს არის ეკონომიკის ერთი სექტორიდან ამოღება და მეორე მხარეს ჭარბი მიწოდების გაჩინა, რაც ერთდროულად არ გაზრდილა, მაგრამ აღმოჩნდა, რომ გამონთავისუფლდა, ხო? გარკვეულ ნაწილში ზედმეტია ეს ფულის მასა, გარკვეულ ნაწილი დეფიციტს ანუ შიმშილს განიცდის. სწორედ ეს ხდება იქიდან გამომდინარე, რომ მუდმივად ითხოვს და ითხოვს კერძო ბანკები ეროვნული ბანკისგან რეფინანსირებას. ჩვენ ვიცით, რომ ბოლო პერიოდში საკმაოდ დიდი რაოდენობით მიიღეს ისე კერძო ბანკებმა ეროვნული ბანკისგან ფინანსები იმისთვის, რომ მათ ასე ვთქვათ თავისი განეთავსებინათ ბაზარზე. შესაბამისად, როდესაც ცალსახად ეკონომიკური პოლიტიკა ერთი მხრიდან მეორე მხარეს ეკაჩება ფინანსებს და ერთ მხარეს დეფიციტს აჩენს და მეორე მხარეს სიჭარბეს აჩენს, ამაზე უკვე ბანკები სხვანაირად იწყებენ რეაგირებას, ცდილობენ იმ ნაწილს მიაწოდონ, სადაც დეფიციტურია ასე ვთქვათ ფინანსური სახსრები და შესაბამისად ეს ორი ერთად უკვე კიდევ უფრო დიდ ფულად მასას ქმნის და გარკვეულწილად უწყობს კიდევაც ხელს ასე ვთქვათ მუდმივი დევალვაციის პროცესს. კი ბატონო, აშკარაა და თვალსაჩინოა, რომ რამდენიმე მილიარდი სახსრები, ფინანსური სახსრები, მათ შორის ლარშიც, განთავსებულია ბანკებში და ამ დროს მათი რენტაბელური დაბანდება ვერ ხერხდება, გასაგებია. ამავდროულად იყო არსებობს ერთი მოსაზრება, მათ შორის ექსპერტებიც, რიგი ექსპერტების ეთანხმება, იმას, რომ ძირითადად მოხმარება ფინანსდებოდა მთელი ამ პერიოდის განმავლობაში და არა დაუშვათ ეკონომიკური აქტიურობა და სამეურნეო აქტივობა. აი მოხმარებაზე ორიენტაციამ განაპირობა ის შემდგომ, რომ ლარმა გარკვეულწილად გარკვეულწილად ეს იყო იმპორტის ხელშემწყობი პოლიტიკა ძირითადად, იმიტომ რომ საქართველოში არანაირი ტექნიკა არ იწარმოება, ასე ვთქვათ, ძირითადი სამხმარებლო სახსრები ჩვენ ვიცით მოდის საოჯახო ტექნიკაზე, ასე რომ ვთქვათ, მანქანებზე და ასე შემდეგ. ის რაც შეიძლება ითქვას გარანტიაა ბანკისთვის ასე თუ ისე, მაგრამ საბოლოო ჯამში შეღავათიან პირობებში იღებს მაინც მომხმარებელი იმ ნივთებს, რაც მას აუცილებლად ჭირდება. თუმცა ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ იგივე წარმატებით ქართულმა ბანკებმა იმუშავეს ბიზნეს სფეროში. მაგალითად, უმეტეს შემთხვევაში ბიზნესთან მიმართებაში ეს არის ქონების შეფასებაზე დამოკიდებული ასე ვთქვათ ინვესტიციები და ფინანსური დაბადებები, ვიდრე კონკრეტული ბიზნეს გეგმების თუ იდეების და ასე შემდეგ რენტაბელური საქმეების დაფინანსება. შეიძლება ძალიან რენტაბელური საქმე გქონდეს გარკვეულ კუთხით, მაგრამ ფინანსები ვერ მოიპოვა, იქიდან გამომდინარე, რომ აშკარაა, რომ საკრედიტო პოლიტიკა საკმაოდ დაიხვეწა ოღონდ სხვა მიმართულებით გვახსოვს ხო გარკვეულწილად როდესაც თუნდაც ესე ვთქვათ განვადება, გასაგებენაზე ვთქვათ, ტექნიკა იქნებოდა სხვა სახის განვადება, რაზეც კეთდებოდა, რეალურად იყო ბანკის მიერ ხარდაჭერილი, იყო დრო, როდესაც დაახლოებით 36%-მდე ადიოდა მისი საფასური, საბოლოოდ მივედით იქამდე უდიდესი ესე ვთქვათ ბანკების უდიდესი ნაწილი დღეს ნულოვანი პროცენტით, მაგრამ ამავდროულად მეორე საპირისპირო მხარე სტარტაპის საერთოდ ზედმეტია საუბარი სტარტაპები იმის დაფინანსებინოს, ან წმინდაზე ვთქვათ სამეურნეო საქმიანობაზე საუბარი, სოფლის მეურნეობის მიმართულებით ხო თუ სახელმწიფო არ დგას გარანტად, არავინ ესე ვთქვათ ფინანსებს არ იძლევა დღესაც მათ შორის გარანტიები თუ არ არის შესრულები და უამრავი სხვა მიმართულება ძალიან ძნელია თუნდაც ბიზნესს ესე ვთქვათ სესხის აღება დროში არის რეალურად ესე ვთქვათ გაწეული, ძალიან დაბალი აქტივის შეფასების შესაბამისი ესე ვთქვათ მაჩვენებელი და უამრავი სხვა პრობლემა. აი ამათ შორის პროპორციებია აბსოლუტურად დარღვეული და გამოსავალი ამ შემთხვევაში რა შეიძლება იყოს იმ ფონზე, როდესაც რეალურად ლარი განიცდის ესე ვთქვათ გაუფასურებას, ის ადგას დევალვაციის გზას, ბანკებს ვერავინ ვერ დაუშლის, კერძო სუბიექტებია პრინციპში პირდაპირ ვერავინ ვერ დაუშლის სასაკვირველე რომ რაღაც შეზღუდვები დაუწესო. გამოსავალი რაშია? ვხედავთ რომ პოლარიზებულია საფინანსო სისტემა, არაკონკურენტუნარიანი არის სფერო და ბანკები აი ამ ესე ვთქვათ საფინანსო სისტემაში გახდნენ როგორც თავკომბალა, იმიტომ რომ სალომბარდო და რაღაც კერძო ესე ვთქვათ ესე ვთქვათ გამსესხებლები ძალიან მცირე დაახლოებით 10%-მდე ჯამში აღებული ყველაფერი. დანარჩენი 90% საფინანსო ბაზისა სრულად უკავია საბანკო სექტორს. ამ ფონზე გამოსავალი რაში უნდა ვეწევოთ? რა უნდა გაკეთდეს თუნდაც სახელმწიფო დონეზე პოლიტიკით? ეროვნულ ბანკმა რა უნდა შეზღუდოს ბანკები, რაც ალბათ ფიქრობ რომ მაინც არ იქნება მართებული, მაგრამ
რით შეიძლება ჩანაცვლდეს ან ჩვენს ეთერში რეკლამის დროა. რეკლამის შემდგომ რასაკვირველია ჩავრთავთ სტუმარს ბატონ ირაკლი დოღონაძეს და შემდგომ უკვე ალბათ ამ კითხვაზე მოგიწევს პასუხის გაცემა ალბათ სვენელისთვისაც საინტერესო იქნება. პროფესიონალები კომერსანტზე რამაზ გერლიანთან ერთად. დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში, პირდაპირ ეთერში დაბრუნდა გადაცემა პროფესიონალები. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა არის ლარის დევალვაცია. პირდაპირ ეთერში გვერდება ბატონი ირაკლი დოღონაძე, თესეუს ანალიზისა და პროგნოზების ცენტრის აღმასრულებელი დირექტორი. მოგესალმებით ბატონო ირაკლი. მოგესალმებით ბატონო რამაზის გამოჩვენებთ. ბატონო ირაკლი, ბოლო პერიოდის მოვლენები ალბათ თავს საჩინოა და ძალიან ესე ვთქვათ, ერთის მხრივ აქტუალურიც გახდა. ლარმა კვლავ გაანაგრძო თავის ესე ვთქვათ, დევალვაციის პროცესი და შესაბამისად ალბათ საინტერესო იქნება თქვენი მხრიდან შეფასება აღნიშნული საკითხის. ძირითადად თქვენი შესაბამისი დასკვნები, ანალიზი გვახსოვს და გარკვეულწილად მართდება, როგორც ხედავთ. ამავდროულად თქვენს ბრძანდებოდით ქორთიარში ერთ-ერთ ფორუმზე, სადაც მრავალი მოსაზრება გამოითქვა თუნდაც აღნიშნული საკითხის მიმართ. აი თქვენ როგორ ფიქრობთ ამ შემთხვევაში? რით არის ეს ერთის მხრივ გამოწვეული, რატო გაჭიანურდა ლარის სტაბილიზაციის გარკვეული ეს ეტაპი და რა შეიძლება გაკეთდეს? გასაგებია, დიდი მადლობა. ანუ ჩემი შეფასებით ესე ვთქვათ, ის მიზეზები, რომლებმაც განაპირობა ლარის დევალვაციის პროცესი, სამწუხაროდ ჯერ კიდევ განაგრძობს არსებობას, როგორც საგარეო ფაქტორები, ისე შიდა ესე ვთქვათ, როგორც ფისკალური ისე მონეტარული პოლიტიკის მოქმედების ისე ვთქვათ რეზულტატი. ამ მხრივ აუცილებელია აღინიშნოს მონეტარული პოლიტიკის როლი. პირველი არგუმენტი, რაც ჩემი ეს ვთქვათ შეხედულებით ახდენდა უარყოფით გავლენას, ეს არის ინტერვენციები, რაც 2011-2012 და 2013 წლებში დაახლოებით 790 მილიონი დოლარის მოცულობის თანხები, უცხოური დოლარის მასა შემცირდა ამ თანხით, რაც არის დაბრუნებაც არ მომხდარა ბოლო პერიოდში. არგუმენტი ამისა იყო ის, რომ იმპორტის რეზერვებით გადაფარვის მაჩვენებელი ჩამოცილდებოდა 3 მთელს. ამ დროისათვის ის არის 3.3. თუმცა ეს არგუმენტი ჩემი აზრით, რაც ეროვნულ ბანკს მოხდა, არის მცდარი, იმიტომ რომ 2008 და 2007 წელს გაცილებით ნაკლები იყო 3-ზე აღნიშნული მაჩვენებელი, მაგალითად 2008 წელს 2.2 ზონეზე იყო. ანუ 2008 წელს რეზერვები გახარჯა ეროვნულ ბანკმა. მეორე არგუმენტი, რითაც შეგვიძლია ეს პოლიტიკა ესე ვთქვათ, პოლიტიკის როლი გამოყოთ მონეტარული პოლიტიკისა, ეს მინიმალური სავალდებულო რეზერვების ნორმა 15%-ში ადგეს უცხოური ვალუტის ნასესხების ახსნებზე, ლარში ნასესხებზე კი, ეროვნულ ვალუტის ნასესხებზე კი, მოზიდულში 10%. აღნიშნული ნორმა უცხოური ვალუტის ნასესხების ახსნებზე 2008 წლამდე იყო 13% და 8 წელში 8 წლის განმავლობაში აგვისტოში და სექტემბერში ეს ვთქვათ მკვეთრი ხელშეწყობა განახორციელა ეროვნულ ბანკმა, შეამცირა და გახდა 5% სექტემბრის მდგომარეობით უკვე. თუმცა 2011 წლიდან კვლავ ზრდა დაიწყეს და ამჟამად 5%-ია. ძალიან სამწუხაროა, როცა 2008 წელს აღნიშნული ნორმა შეამცირა ეროვნულ ბანკმა და ხელი შეუწყო დოლარის მასის მიწოდებას, ეხლა ამ ნაბიჯს არ მიმართა. რო ხაზი გავუსვათ, ეს ის პერიოდია, როდესაც ლარი მყარდება. ხო, ის პერიოდია, როდესაც ამცირებს, ესე ვთქვათ, დოლარის სარეზერვო ნორმას. დიახ, 11 წლიდან 2011-2012 წელში შედარებით, ესე ვთქვათ, ამ მიმართულებით არ გვიჭირდა, ანუ სავალუტო ნაკადების მიმართულებით. და ეს ეტაპობრივად დაიწყო, 2011 წელს დაიწყო, ჯერ 100%-ამდე გაზარდა და შემდეგ 15%-ამდე გაზარდა. თუმცა მხოლოდ მონეტარული პოლიტიკის როლზე რომ არ შევჩერდეთ, აქ მნიშვნელოვანია აუცილებლად ფისკალური პოლიტიკის როლით და მისი ეს ვთქვათ შედეგებიც, აუცილებელია ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილის სწორი განხორციელება, გულისხმობ არათანაბარი ხარჯვის ესე ვთქვათ თავის არიდებას, განსაკუთრებით გვახსოვს ჩვენ დეკემბრის თვეში, როდესაც ხდებოდა განსაკუთრებით დიდი თანხების გახარჯვა
მაგალითად ამის შედეგად იზრდებოდა სარეზერვო ფულის მასა ბუნებრივ ეკონომიკაში მეტახა გამოდიოდა მაგალითად შემიძლია გითხრათ რომ 2014 დეკემბერში 500 მილიონი ლარით გაიზარდა სარეზერვო ფულის მასა რაც ბუნებრივია თავის გავლენას ახდენდა ეროვნული ვალუტის გაუფასურებაზე და მნიშვნელოვანია აღმასრულებელი ხელისუფლება ეკონომიკის პოლიტიკა ექსპორტის სტიმულირება ასე ვთქვათ ერთიანი კოორდინირებული მუშაობა ეროვნულ ბანკსა და ეკონომიკური ბლოკის სამინისტროებს შორის. კი ბატონო, გარკვეულწილად ექსპორტის შესაბამისი, ასე ვთქვათ, მიზეზი ექსპორტის შემცირების გარკვეულწილად თითქოს და გამორიცხოს, თუმცა ალბათ მკვეთრი შემცირება გვახსოვს 2014 წლის ბოლოსთვის და 2015 წელსაც ჩვენ და სამწუხაროდ აღნიშნული ტენდენცია გრძელდება. თუ ესე ვთქვათ, მისგან არ გამომდინარეობს, მე ვფიქრობ და ალბათ, რა ვიცი, თქვენი აზრით მოგვახსენეთ, რომ ეს არ იქნება ალბათ მაინც და მაინც სტაბილიზაციისთვის კარგი. თუ არ არის გამომწვევი, ხელშემწყობი ნამდვილად ალბათ არ იქნება, ხო? რა თქმა უნდა გეთანხმებით ჩვენ სწორად აღნიშნეთ ბატონო რამაზ აღნიშნულ პერიოდში შემცირდა ექსპორტის მოცულობა ეს თავის მხრივ საექსპორტო ბაზრებს უკავშირდება ჩვენი შიდა პრობლემებით არ იყო განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ექსპორტის ფაქტორი გამოვყოთ იგივე აზერბაიჯანის ბაზარი იგივე სომხეთის ბაზარიც ძალიან ბევრი მაგალითად ჩვენი სავაჭრო პარტნიორი ქვეყნებიდან უკრაინაში და რუსეთში მიმდინარე პროცესები ბუნებრივია ეს უარყოფით დაისახებოდა ექსპორტზე ექსპორტის შემცირება და ამავე დროს ფაქტობრივად იმპორტის მოცულობის დამაც ბუნებრივია გაიზარდა სავაჭრო დეფიციტი და ამან კიდევ უფრო გააუარესა მიმდინარე ანგარიშის დეფიციტის პრობლემა. სომხეთის მიმდინარე ანგარიშის დეფიციტის მაჩვენებელი 2014 წელს შეადგენდა 9.6%, ბუნებრივია მაღალი მაჩვენებელია, თუმცა ისევ 2008 წელს რომ შევადარო უფრო რელევანტური რო იყოს ჩვენი საუბარი ანალიზი, ესე ვთქვათ, 2008 წელს აღნიშნული მიმდინარე დეფიციტის სიღრმე თვეში პორტფოლიოს მიმართებაში შეადგენდა 22%. ანუ 2008 წელს უფრო მეტად მწვავე დიდი გასაკითხი. თუმცა კლუბური ვითარებაც იყო გლობალურ დონეზეც, ხო? 2008 წელ 2009 წლებში. რაც გულისხმობთ, უკაცრავად? რეალურად უფრო მეტად კრიზისული ვითარებაც იდგა როგორც ქვეყნისთვის, როგორც შიგნით, ასევე გარეთაც იმ პერიოდისთვის. რა თქმა უნდა, გეთანხმებით, ანუ იქ სხვა ფაქტორებიც იყო გლობალურად, ანუ ეგ კიდევ უფრო ამწვავებ სიტუაციას, ანუ როგორც შიდა პრობლემები, ისე გარე პრობლემებიც მეტად იყო, თუმცა საქმე იმაში არის, რატომ მოვიყვანე 2008 წელი მაგალითისთვის, რომ 2008 წელს როგორადაც გაუფასურდა ეროვნული ვალუტა, გაუფასურების იმ მასშტაბებზე ბევრად უფრო მეტი არის ეხლა. ანუ მე საკითხი დავსვი ეს, რომ პრობლემა უფრო მეტად იყო 2008 წელს, ვიდრე ეხლა საგადასახადო ბალანსში, განსაკუთრებით ანგარიშის დეფიციტის კუთხით, თუმცა გაუფასურება ეხლა უფრო მეტად მოხდა. ანუ ეს ადებს სწორედ კითხვებს, როგორც ფისკალური პოლიტიკის მიმართულებით, ისე მონეტარული პოლიტიკის მიმართულებით და ზოგადად წარმოშობს ძალიან ბევრ კითხვას. კი ბატონო, ალბათ მრავალი ფაქტორი დაემთხვა და ესეც არის ჯაჭვურად გადაება და რეალურად მივიღეთ ის, რაც მივიღეთ. ფაქტი სახეზეა. ყოველ შემთხვევაში, რაც არ უნდა ვიმსჯელოთ, ფაქტი გვაქვს სახეზე, ლარი განიცდის გაუფასურებას და ალბათ ლოგიკური იქნება ამ შემთხვევაში გარკვეული მსჯელობა წავიყვანოთ იქითკენაც. აი, თქვენ როგორ ხედავთ, რა უნდა გაკეთდეს მოკლევადიან პერიოდში, გრძელვადიან პერიოდში, რა პოლიტიკა, ვინ არის ამის თავარი, ესე ვთქვათ, გამტარებელი? აი, თქვენი მოსაზრება, რომ მსმენელს გავაცნოთ და ცნობილი გახდეს. გასაგებია პირველ რიგში აუცილებელი ეროვნულ ბანკმა შეამციროს მინიმალური სავალდებულო რეზერვების ნორმა უცხოურ ვალუტაში ნასესხებს აღწევზე, შეამციროს 5%-მდე ის როგორც გააკეთა 2008 წელს, ხოლო ლარში ეროვნულ ვალუტის მოზიდვის აღწევზე კი უცვლელი უნდა დატოვოს. ამ მეთოდით ის დოლარის მიწოდება შეუწყობს ხელს და ეკონომიკაში და ეროვნულ ვალუტის ხასიათზე დადებითად. ეს მოკლევადიან პერიოდშიც მოგცემს ხო ეფექტს ბატონო ირაკლი? რა თქმა უნდა, ეს მაჩვენებელი საკმაოდ ხისტი არის, მე ვიტყვი და სწრაფად იძლევა შედეგს და იშვიათად მიმართავენ ამ მაჩვენებელს მინდა გითხრათ ცენტრალური ბანკები, იმიტომ რომ ძალიან სწრაფ რეაგირებას იძლევა და ანუ მოკლევადიანის პერსპექტივაში საკმაოდ შედეგიანია. გარდა ამისა აუცილებელია ინტერვენციების აქტიური განხორციელება თუ ჩვენ შევხედავთ იმ კუთხით რომ რეზერვები შეგვიმცირდება, ანუ რეზერვები ბუნებრივია მსგავსი სიტუაციებისთვის არსებობს, რთული სიტუაციებისთვის და თუ კი რთული სიტუაციისთვის არ გავხარჯით, მაშინ ისთვის გვინდა საერთოდ. აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ 2.5%-მდე რომ ჩამოვიდეს ეს მაჩვენებელი, ანუ რეზერვების კუთხით
ესე ვთქვათ მაინდამაინც ინსტიტუტებს ვხედავ და მეორე მიმართულება ეს არის ფისკალური პოლიტიკა აუცილებელია პრივატიზაციის პროცესი გააქტიურდეს ამაზე თქვენ ჩემზე უფრო კომპეტენტურად ისაუბრებთ პრივატიზაციის დაკავშირებით ასევე აუცილებელია ექსპორტი თუმცა ექსპორტის ხელშეწყობა გრძელვადიან შედეგის მომტანება მოკლევადიან პერიოდში რაიმე ქმედით ასების შედეგს ვერ მოგვცემს და დამატებით ინვესტიციები არის ერთადერთი ესე ვთქვათ გამოსავალი ინვესტიციები და მეტი ტურისტები ესე. ანუ რეალურად კონვერტირებულ ვალუტის შემოდინებაზე უნდა გაკეთდეს ძირითადი აქცენტები ამ შემთხვევაში. კი ბატონო, დიდი მადლობა ბატონო ირაკლი, ჩვენთან პირდაპირ ეთერში საუბრობდა ბატონო ირაკლი დოღუნაძე, TSEO-ს ანალიზის და პროგნოზების ცენტრის აღმასრულებელი დირექტორი. მადლობა მას მონაწილეობის გადაცემაში მონაწილეობისთვის ბატონო ამირან. საკმაოდ დეტალურად ისაუბრა გარკვეულ მიზეზებზე, რომელმაც გამოიწვიეს, ასევე იყო საუბარი იმ გზებზე, რომელმაც შეიძლება სტაბილიზაციამდე მიგვიყვანოს. იმ კითხვას რაც მე რეკლამამდე დავსვით, თუ გნებავთ მოგვიანებით დავბრუნდეთ, თუ გინდათ პირდაპირ იმ კითხვით დავიწყოთ. მოგვიანებით დავბრუნდებით, მაგ კითხვას ცოტა პროფესიულ ბლოგში მე როგორც ვიცი ახლა დროში შეზღუდულები ვარ შესაბამისად იმ ანალიზს გავაგზავნებ ახლა რაც მიმდინარეობდა საინტერესო გადაწყვეტილებები შემოგთავაზა თუმცა ეს არის ასე ვთქვათ კონკრეტული მომენტისთვის ოპერირების პროცესი ეს არის ის ოპერაციები რომელიც კონკრეტულად ამ მომენტს წყვეტს ასე ვთქვათ კი ბატონო მეც ვეთანხმები რომ მოკლედ აი სტაბილიზაციას რომ მიაღწიოს თუნდაც უახლოეს პერიოდში უახლოეს აი მაისის ბოლომდე და ასე გარკვეულ რაც ბატონო ირაკლიმ ძანა აბსოლუტურად იქნება ფიქრობ რომ ეფექტიანი და სწორი და მართებული ნაბიჯი იმ ინსტრუმენტებით რაც ჩვენ გაგვაჩნია თუმცა ის ინსტრუმენტები რომლებიც ჩვენ არ გაგვაჩნია და რომელიც წესით ქვეყანას უნდა ქონდეს ეს თქვენ ახსენეთ უკვე რომ საბანკო სექტორი პოლარიზებულია მთლიანად მთელი ფინანსური სექტორი ასე ვთქვათ საბანკო სექტორს აქვს ხელში ჩაგდებული და რა მიზეზებია ის მიზეზები რომელიც სხვა ალტერნატივას არ აჩვენებს თუნდაც ბიზნესის განვითარების კუთხით ეს კითხვა არის ერთ-ერთი უმთავრესი იქიდან გამომდინარე რომ როგორც წესი არც საზღვარგარეთ არ არის მიღებული რომ ბანკები აფინანსებდნენ თუნდაც სტარტაპებს უფრო სხვა საფინანსო ბაზრის არეალი აქვს გახსნილი და სხვანაირი მეთოდით მოიზიდება იქ სახსრები და ინვესტიციებიც არ არის ეს ბანკების პრეროგატივა და სხვა მიმართულებიდან მოიზიდება და ამაზე ცოტა ვრცლად უკვე შემდეგ ბლოგში ვისაუბროთ იქიდან გამომდინარე რომ კი ბატონო საუბარი იყო იმპორტთან დაკავშირებით ალბათ უსმენდით ჩვენს ბატონ ირაკლის და რეალურად მივხვდით თქვენს ახსენეთ რასაც თავიდანვე აღნიშნეთ მიუხედავად იმისა რომ წესით და რეგლით ანუ სხვა თანაბარ პირობებში ვალუტის კურსის ესე ვთქვათ გაუფასურებას უნდა მოეხდინა რეალურად ქვეყნიდან ესე ვთქვათ იმპორტის გარკვეულწილად წახალისება. Brustat ექსპორტის წახალისება. ანუ სხვა ქვეყნებისთვის იმპორტის ამ შემთხვევაში იმპორტი ევროკავშირისთვის იმპორტი იქნება ევროკავშირის მიმართ გააქტიურდა მოღონდეს ესეთის მიმართულებით დაიკლო, ხო? ანუ ჩვენი ექსპორტი რატო იკლებს ამ მიმართულებით? იმიტომ რომ ევრო გაცილებით სტაბილურია ამ რეგიონების ქვეყნები ამ რეგიონში არსებული ქვეყნების ვალუტებზე? თუ რით არის ეს გამოწვეული? ეს არის ზუსტად ის მიზეზი, რის გამოც ეს ხდება. იქიდან გამომდინარე რომ ყველაზე ცუდად ეხლა კრიზისი შეეხო ყოფილი დსთ-ს ქვეყნებს და მათი ვალუტებიც ასე ვთქვათ გაუფასურდა მათ შორის რუსეთის რუბლის გაუფასურდა და ყოველ შემთხვევაში დასტაბილურება ეხლა ხანს დაიწყო ამ ბოლო მომენტებისთვის შესაბამისად რახან ბიზნესმა ეს თვეების განმავლობაში რახან მიდიოდა ეს პროცესი ბიზნესმა გადაწყვიტა რომ იქ გაგზავნილი ასე ვთქვათ პროდუქცია მოეხსნა ბაზიდან და გადამისამართებული იყო სხვა მიმართულებით პოტენციურად ეს არა ალბათ ძალიან დიდი რიცხვი მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამის დივერსიფიკაციას ყველა ვარიანტი შეეცდებოდა ბიზნესი რადგან ბიზნეს არ უყვარს ის ადგილი სადაც ასე ვთქვათ მიდის მსხვილი წევრი. ალბათ ამაზე ციფრებიც მეტყოლებენ, იმიტომ რომ რეალურად სახეზეა მიუხედავად ეს რომ შევადაროთ ახლა მონაცემებს, ზრდა ევროპის მიმართულებით და კლება იმ ფონზე, როდესაც ზოგადად ექსპორტში გვაკლება, კლება DST-ს მიმართულებით, რაც მაინც თამის ქვეყნისთვის არ არის კარგი და არც ახარბილი, ნიშნულობა რა ამ შემთხვევაში საიდან შემოვა სახსრები, თავარია შემოვიდეს ეს შემოდინებები მოხდეს. ჩვენთვის არასაინტერესო აღმოჩნდა DST-ს ქვეყნები, ეხლა წარმოვიდგინოთ დაახლოებით იგივე პირობებში ვიმყოფებით ჩვენს და რამდენად საინტერესო შეიძლება ინვესტიციისთვის აღმოჩნდეს საქართველოს დაახლოებით შეგვიძლია შევაბასოთ ამ პირობებიდან გამომდინარე. საუბარი იყო რომ მოკლევადიან ეფექტს მოგცემს და ამ მოკლევადიანი ეფექტისთვის უნდა გაატაროს შესაბამისი პოლიტიკა და უნდა ამუშავოს თავისი ბერკეტები ეროვნულმა ბანკმა. აღნიშნულ მოსაზრებას რასაკვირველია მეც ვეთანხმები. გააკეთა ეს ყოველივე ეროვნულმა ბანკმა დაუშვათ
და რა შვება ამ შემთხვევაში რა უნდა გააკეთოს თავრობამ, ეკონომიკის გუნდმა, თქვენ როგორ ფიქრობთ? გრძელვადიანი მარტო საკმარისი იქნება ეროვნული ბანკის ქმედებები, ანუ რას მინდა ხაზი გავუსვა. მხოლოდ ეროვნულ ბანკზეა დამოკიდებული, თუნდაც გრძელვადიან გარკვეულ სტაბილიზაციის ჭრილში გადასვლა? ეროვნული ბანკი არის პასუხისმგებელი იმაზე ეკონომიკის მუშაობის და შესაბამისად, ასე ვთქვათ, არეგულიროს სიტუაცია. ანუ ჯერ ეწყობა ქვეყნის ეკონომიკური პოლიტიკა და ეროვნული ბანკი ამას მონეტარული პოლიტიკით უზრუნველყოფს. მარტივად რო ვთქვათ. ეკონომიკური პოლიტიკა რახან აღმოჩნდა არასწორი, ასე ვთქვათ, და არასტაბილური იმ შოკებთან მიმართებაში, შეიძლება კი ითქვა უკვე, რომ ეს იყო ბევრად უფრო სუსტი შოკი, ვიდრე ეს ქონა 2008 წელს, მაგრამ ბევრად უფრო მძაფრად იმოქმედა ამ ვალუტის კურსზე, მიუხედავად იმისა, რომ გარკვეულწილად თითქოს დაიყო რაღაც მცდელობები, მაგრამ საბოლოო ჯამში აღმოჩნდა, რომ რეალური ნაბიჯები არ იქნა გადადგმული და საკმაოდ დიდი დრო გავიდა რეაგირებისთვის. ჩემი აზრით, ნახევარი წელი საკმაოდ დიდი დროა იმისთვის, რომ რეალური ოპერაციები შეიმუშაო, რაღაც პოლიტიკას გადახედო და სადაც ამჩნევ, რომ ისე არ მიგდის საქმე, როგორც უნდა მიგდიოდეს, ასე ვთქვათ, გადაათამაშო ის ნაწილებია, ასე ვთქვათ და საშუალო ვადაში მაინც გამოხვიდე მეტნაკლებად. კი ბატონო, რეალური პოლიტიკა უნდა გაატარო. ეთერში რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით შესაბამისი საკითხით, დაგველოდეთ. პროფესიონალები კომერსანტზე რამაზ გერლიანთან ერთად. პირდაპირ ეთერში დაბრუნდა გადაცემა პროფესიონალების. მე შევახსენებ, რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი არის ბატონი ამირან კაპანაძე, ეკონომიკურ-პოლიტიკის ექსპერტთა ცენტრის წარმომადგენელი. ბატონო ამირან, პირველსავე სარეკლამო ჭრის დროს ჩვენ გქონდა საინტერესო კითხვა დასმული. საუბარი იყო საფინანსო სექტორზე მთლიანობაში, სადაც პოლარიზებული და გადაჭკუბებულია მთელი ფინანსური რესურსები ერთ ხარეს, ანუ საბანკო სისტემის ხარეს. აი, ცივილურ ქვეყნებში, საბაზრო ეკონომიკის განვითარებულ ქვეყნებში რა პრაქტიკა არსებობს და ზოგადად როგორ უნდა იყოს და რით შეიძლება დაბალანსდეს ეს ვითარება? მოგახსენებთ იმ პირველ ფაქტს, რომ ასე ვთქვათ, ერთადერთი სექტორი, რომელიც საქართველოში მუშაობს, საბანკო სექტორი, ფინანსური მსხვილი სექტორი და ასე თუ ისე ამაზე მიმული სადაზღვევო სექტორი მეტნაკლებად ფუნქციონირებს. რაც შეეხება საფონდო ბაზარს და რაც შეეხება საპენსიო ფონდებს, რომელიც საკმაოდ მსხვილი მოცულობით არის განვითარებულ ქვეყნებში და განვითარებად ქვეყნებშიც მათ შორის გამოდის ისე, რომ ჩვენ არ გაგვაჩნია ამგვარი ფონდების შესაბამისად ვიღებთ იმ სურათს, რა სურათიც გვაქვს, ანუ მონოპოლისტი შეიძლება ცუდი ნათქვამია ამ შემთხვევაში, მაგრამ ასე ვთქვათ, სექტორი თუ შეიძლება იყოს მონოპოლური სექტორია, ასე ვთქვათ, ორი სხვა მოთამაშის გარეშე. ის სექტორი, რომელსაც ქვია საფონდო ბაზარი, რომელიც მოთამაშეების თვითონ ბანკებიც ხდებიან, რა თქმა უნდა და სხვა ბიზნეს სუბიექტებიც, რომლებიც დაინტერესებულები არიან იქ მონაწილეობით, არ არსებობს იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ 25 წლის განმავლობაში ჩვენ ვერ შევძელით, ვერ მოვახდინეთ იმ ქონებრივი ბაზის შექმნა კერძო სექტორისთვის, რომ მოხვდარიყო, ასე ვთქვათ, ქართული კორპორაციების ან ფირმების ჩამოყალიბება, რომელსაც ექნებოდათ ის ფინანსური ინსტრუმენტები, რომელსაც აქციები ქვია, ობლიგაციები და სხვა სახის, რომელიც ამ ბაზარს ითხოვს, რომელიც არის ის შანსი, სადაც შეიძლება ბიზნესმა მოიზიდოს ფინანსები არა კრედიტ ოფისერთან საუბრით, არამედ თავისი აქციების ბაზარზე გამოშვებით და გაყიდით. იმიდან გამომდინარე, რამდენად დიდი იქნება მისი კომპანიისადმი დაინტერესება თუ ასე ვთქვათ პროცენტული გამომუშავება. ეს ბაზარი პირდაპირ ამ შემთხვევაში ნიშნავს იმას, რომ გამსესხებელი, ანუ ეგრეთ წოდებული მეანაბრე პირობითად ვამბობ, ხო? არა ბანკში დებს რაღაცა ბანკის ოპერაციებში, არამედ პირდაპირ უკვე საქმიან, ესე ვთქვათ, საქმიან წინადადებას ყიდის სხვა მოქალაქეებზე. ესეთი პრაქტიკა ჩვენთან სამწუხაროდ არ შეიქმნა საქართველოს დამოუკიდებლობის დღიდან და ძალიან სამწუხაროა ის ფაქტი, რომ დღესაც არ არის ამაზე კვალიფიციური საუბარი. დღესაც არ ვთვლით იმას, რომ როდესაც ესეთი შოკები მოდის სინამდვილეში, არ უნდა ხდებოდეს მარტო ერთი ფინანსური ბაზრის გადასაწყვეტი რა და როგორ განვითარდება ქვეყანაში მოვლენები. გინდათ მონეტარული, გინდათ ეკონომიკური პოლიტიკის მიმართულებით, ეს არის მსხვილი კომპლექსი. როგორ შეიძლება ქვეყანა თქვას, რომ აქვს გრადი ეკონომიკა, რომელსაც არ გააჩნია სტაბილური ფინანსური ბაზარი საფონდო ბაზრის მიმართულებით. ყველაზე, ასე ვთქვათ,
მესამე მსოფლიოს ქვეყნებსაც, რომელსაც ელემენტარული წიაღისეული გააჩნია და ელემენტარული რაღაც რესურსები გააჩნია და ამას ყიდის, ჩვეულებრივად ბევრად მეტი აქვს ყოველდღიური ბრუნვა, ვიდრე შეიძლება ჩვენ წელიწადში ვერ მივახცევთ ჩვენ საფონდო ბაზარს. ეს არის იმის ბრალი, რომ ზუსტად ის კაპიტალიზირებული ნაწილი, რაც არის აუცილებლად მუშაობს იმ საფონდო ბაზარზე, კვოტირებს და იღებს შესაბამის ბრუნვას, რომელიც განსაზღვრავს მოგვიანებით მოთხოვნა მიწოდებას გარკვეულ პროდუქტებზეც, გარკვეულ კომპანიის აქციებზეც და სხვადასხვა ფინანსურ ინსტრუმენტებზეც. კი ბატონო, სულიტად გეთანხმებით, საკურველია განვითარებული უნდა იყოს სამივე სექტორი ამ შემთხვევაში, ძირითადი სამი სექტორი, თქვენ ახსენეთ სადაზღვევო ესე ვთქვათ მიმართულებას, თუმცა ჩვენთან სადაზღვევო მიმართულება მიკრო ესე ვთქვათ საფინანსო ორგანიზაციები, სალომბარდო სისტემა ეს საბოლოო ჯამში ყველაფერთან 10%-მდე აღწევს. 90% არის საბანკო სექტორი. მაშინ როდესაც ამ 90 პირობითად ამ 90%-ს უნდა ინაწილებდეს სამი სეგმენტი: საფონდო ბაზარი და ამავდროულად საპენსიო ფონდები, რომლებიც საკმაოდ კონკურენციას უწევენ მთელი ესე ვთქვათ მასშტაბით. ახლა, როდესაც საუბრობთ საფონდო მიმართულებით, ბატონმა ირაკლიმაც აღნიშნა, რომ ძირითადად მეც ხშირად ქონია მოსაზრება და ჩემი ექსპერტული ანალიზით ძირითადად ჩვენი ამაზე ემყარება, რომ გრძელვადიანი სტაბილიზაციის გეგმა სწორედ რომ ლარის კურსის დასტაბილურების და არა მარტო ლარის მთლიანად ეკონომიკის გადის სწორედ რომ პრივატიზებაზე და შესაბამისად კერძო საკუთრების ფორმირებაზე, რაც რასაკვირველია და უდაოდ განავითარებს საფონდო ბაზარს. საფონდო ბაზრის განვითარება რასაკვირველია მე ეგრეთ წოდებული საფონდო ბირჟის განვითარებასაც გამოიწვევს და არა პირიქით ჯერ ბირჟა უნდა შევქმნათ და მე ბაზარს ბაზარს ვერ განავითარებს საფონდო ბაზარს. საფონდო ბაზარმა თვითონ უნდა გამოიწვიოს ბუნებრივად. აი ეს სეგმენტია, რამაც შეიძლება სწორედ თუნდაც ლარის მიმართულებით ამ შემთხვევაში მოგვცეს სტაბილიზაციის შესაბამისი შესაძლებლობა. და აქ როგორც ითქვა, უნდა დავყოთ ლარის კურსის სტაბილიზაციის შესაბამისი ინსტრუმენტები ორ ნაწილად. პირველი, როდესაც პირდაპირ ეროვნული ბანკი გაატარებს თავის, ასე ვთქვათ, ხელთარსებული პოლიტიკის შესაბამისად და ბერკეტების შესაბამისად მოკლევადიან პერიოდში პოლიტიკას, ხოლო გრძელვადიან პერიოდში რაც საკვირველია სახელმწიფომ მისმა ასე ვთქვათ მესეურნებმა ეკონომიკურმა გუნდმა მას უნდა აუბას მხარი. რაც საკვირველია თავიდანვე უნდა იყოს ერთობლივად განსაზღვრული. ეროვნულმა ბანკმა მოკლევადიანი სტაბილიზაციის ასე ვთქვათ ბერკეტები უნდა ამუშავოს, ხოლო გაატაროს ეკონომიკური პოლიტიკა თავრობამ, რაცა გრძელვადიან სტაბილიზაციას მივაღწიოთ. ამისთვის საჭიროა სწორედ რომ მასიური დეტონაციური პრივატიზება, რაც ეგრეთ წოდებულ სხვადასხვა მიზეზების გამო ჭარბად გაჩენილ ესე ვთქვათ ლარის მიწოდებას გაიწოვს. გაიწოვს კონკრეტულად ამ შემთხვევაში ვალუტის არარსებობის შემთხვევაში, ანუ ეს აქტივები, რომლებიც ბრუნვაში ჩაერთვებიან, აუცილებლად მოახდენენ ამის გაწევას. მერე ვითარდება ორივე სეგმენტი, მათ შორის საფონდოს და ეგრეთ წოდებული საპენსიოც, იმიტომ რომ საპენსიო ფონდში ვინდა შეიტანოს, როცა მოქალაქეებს არ აქვს. ანუ პირდაპირ მიდის ამ შემთხვევაში მდგრადობასთან და მოქალაქეების შესაძლებლობებთან აი ამ სექტორის, ესე ვთქვათ, განვითარებაც. ძირითადად ეს ის ხედვა იყო, რასაც ნომით მრავალ ექსპერტთან საუბრის დროსაც აგვინიშნავს, ჩვენი დრო როგორც ხდები ამოიწურა, რამის დამატება ხო ორი სიტყვით დავამატებ. ანუ ეს პრივატიზების და აჩქარების პროცესი გვაძლევს რას? ქონების ბაზარი, რომელიც ცალკე გაიწოვს ლარის სახსრებს, ფასიანი ქაღალდების ბაზარი, რომელიც ცალკე მოითხოვს ლარის სახსრებს და ეს იქნება კიდე დამატებით ადამიანების დასაქმება და ხელფასები, რომელიც ცალკე მოითხოვს ლარის სახსრებს და ასე ვთქვათ გადანაწილებას მოახდენს მთლიანად ბაზრის მიმართულებით. კი ბატონო, ჩვენ ამით დღევანდელი გადაცემა უნდა დავასრულოთ. მინდა შემთხვევით ვისარგებლო და სმენელს ასევე კომერსანტს მინდა ხვალინდელი დღე მიულოცოთ წინასწარ, გიორგობის დღე, ხვალ უკვე სხვა თემით, სხვა ესე ვთქვათ წამყვანი გახსნის ჩვენს ესე ვთქვათ გადაცემას.